გამარჯობა, BMG-ს გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა, გუყურებთ ევროს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. მთავრობა დღეს ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისულ გეგმას წარადგენს. ინფორმაციას ამ შესახებ მთავრობის ადმინისტრაცია აცხადებს 14 საათზე. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მოქმედი უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ფარგლებში არსებული ეკონომიკური ჯგუფის ხდომა გაიმართება, რომელზეც ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისულ გეგმას წარადგენენ. ნათქვამია განცხადებაში. ვნახოთ ამ გეგმაში რამდენად გათვალისწინებული იქნება ბიზნესის მოთხოვნები. ბუნებრივია, გეგმის წარდგენის შემდეგ საქმის კურსი თემას კვლავ დაუბრუნდება. რაც შეიძლება ჩქარა უნდა გავხსნათ საქმიანობა ბიზნესისთვის, ამის შესახებ BMG-სთან საუბარში კომპანია რედექსის დამფუძნებელმა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტმა ლაშა პაპაშვილმა განაცხადა. პაპაშვილი ფიქრობს, რომ სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეზღუდვები ეპიდემიურ ვითარებასთან მიმართებით ზედმეტად მძიმეა და აუცილებელია, რომ მათი მაღალი ტემპით შემსუბუქება მოხდეს, რათა ეკონომიკური საქმიანობა კვლავ აღდგეს. ამასთან პაპაშვილი მთავრობას მოუწოდებს მეტი კომუნიკაცია იყოს რეგიონის ქვეყნებთან იმის თაობაზე, თუ როგორ მოხდება შეთანხმებული ნაბიჯების გადადგმა შეზღუდვების შემსუბუქების მიმართულებით. COVID-19-ის გავლენა ბიზნეს კლიმატზე. ბიზნეს ასოციაცია მორიკლევას აქვეყნებს. ასოციაციის გამოკითხული წევრების 68% მიიჩნევს, რომ ვირუსის მიერ გამოწვეულმა ეფექტებმა მათ ბიზნესზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. ეს გავლენა განსაკუთრებით ვაჭრობისა და მომსახურების სექტორებზეა. ისახა კომპანიებისთვის უპირველეს გამოწვევად ეკონომიკური საქმიანობის შეწყვეტა იქცა. გამოკითხულთა უმეტესობა სრულად მოუწია საქმიანობის შეჩერება, ხოლო 18% ნაწილობრივ აგრძელებს საქმიანობას. დაწესებული შეზღუდვებმა ყველაზე მეტად მომსახურების და ვაჭრობის სექტორებზე მოქმედა, სადაც კომპანიათა დაახლოებით 45% სრულად და ნაწილობრივ მოუწია საქმიანობის შეწყვეტა. ხოლო მრეწველობის სექტორში გამოკითხული ყველა კომპანია საგანგებო მდგომარეობაში აგრძელებდა და აგრძელებს მუშაობას, რაც ბიზნესის საერთო შეფასებით საქართველოს მთავრობის მნიშვნელოვანი და სწორი გადაწყვეტილებები იყო. კიდევ ერთი კვლევა, რომელსაც კომპანია ანოვა აქვეყნებს, კომპანიის ჩატარებული გამოკითხვის მიხედვით გამოკითხულთ 40% აგრძელებს მუშაობას სამსახურში, თუმცა ძირითადად დისტანციურ რეჟიმში. 12% უხელთვალისშუებულებაში გაუშვეს, ხოლო 43% აცხადებს, რომ საერთოდ უსამსახურო დარჩა. ანუ ამ ეტაპზე ჯამში 45%-ია შემოსავლის გარეშე დარჩენილი. ახლა გადავხედავთ ცვლილებებს ტრანსპორტის მიმართულებით. პანდემიის პერიოდში პირადი ავტომობილით და იმავე სიხშირით, რაც კორონავირუსამდე ფიქსირდებოდა, 17% გადაადგილდება, 25% გაცილებით ნაკლებად მოიხმარს ტაქს, ხოლო 16% ფეხით გადაადგილდება. კვლევის თანახმად ასევე ირკვევა, რომ გამოკითხულთა 22% აქვს ფინანსური საშუალება, რომ დარჩეს კარანტინში კიდევ ერთი თვე, 77%-ს კი არ აქვს შესაბამისი დანაზოგები იმისთვის, რომ კიდევ ერთი თვე დარჩეს სახლში. ამიტომაც ადამიანების 29% კორონავირუსზე მეტად პროდუქციაზე ფასების გაზრდის და შემცირებული შემოსავლის ეშინია. 26% სამსახურის დაკარგვაზე წუხს, 25% აწუხებს დოლარის და ევროს კურსის ზრდა, ხოლო 14% ფიქრობს, რომ შესაძლოა პროდუქციის მარაგი ამოიწუროს ქვეყანაში. თბილისის მერიამ წერეთლის გამზირის რეაბილიტაციაზე ტენდერი გამოაცხადა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 10.165.160 ლარია. დაფინანსების წყარო 2020-2021 წლების თბილისის ბიუჯეტია. წერეთლის გამზირის ნაწილის რეაბილიტაცია 2020 წლის ბიუჯეტიდან დაფინანსდება, ნაწილი კი 2021 წლის ბიუჯეტიდან. სახელმწიფო შესყიდვების ცნობების მიღება 9 მაისს იწყება და 14 მაისს სრულდება. გამოშვებას ვაგრძელებ თემით, რომელზეც ბოლო რამდენიმე კვირა განცხადებები არ წყდება. კერძოდ, საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის და ნავთობის და გაზის სახელმწიფო სააგენტოს ერთ-ერთი განცხადების მიხედვით, კომპანია ფრონტერა რიზორსინგ ჯორჯია კორპორეიშენი წინააღმდეგ აღზრულს დავასთან დაკავშირებით საარბიტრაჟო ტრიბუნალის გადაწყვეტილების გამოტანის და სააგენტოს მიერ მითითებულ კომპანიასთან გაფორმებული კონტრაქტის შეწყვეტის თაობაზე შეტყობინების გაგზავნის შემდეგ ფრონტერას მხრიდან გახშირდა საარბიტრაჟო განხილვის შედეგების დამახინჯებისკენ მიმართული და საჯარო განცხადებები. სააგენტო და კორპორაცია ფრონტერასგან ელოდებიან ამ ტიპის განცხადებების ინტენსივობის გაზრდას და წმინდა კომერციული დავის პოლიტიზირების მცდელობის გაგრძელებას, რაც ქართულ მხარეზე არაკეთილს ინდიციერი ზეწოლის განხორციელებასა და დაინტერესებული პირების შეცდომას შეყვანას ისახავს მიზნად. თავის მხრივ კომპანია ფრონტერა უარყოფს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ არბიტრაჟმა სახელმწიფოსთან დადებული ხელშეკრულების შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო. ფრონტერას განმარტებით საუბარი არა კონტრაქტის შეწყვეტაზე, არამედ მიწების სახელმწიფოსთვის დაბრუნებაზე, რანაბიჯსაც ისინი გადადგამენ.
ამასთანავე კომპანია აცხადებს, რომ საარბიტრაჟო სასამართლომ ასევე არ გაითვალეს წინა ნატოს და გაზის კორპორაციის მოთხოვნა იმის თაობაზე, რომ მათ 320 მილიონი ლარის მოცულობის ჯარიმა დაკისრებოდათ. საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის მრჩეველთან ვაჟა ხიდაშელთან განმოგზავნეთ თემაზე საუბარს. ბატონო ვაჟა, შუადღე მშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობათ ბექა და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში, რა გადაწყვეტილება გამოიტანა არბიტრაჟმა, იმიტომ რომ როდესაც დაინტერესებული პირები თქვენს და ერთის ხრივ მეორეს ხრივ ფრონტერას განცხადებებს ვკითხულობთ, ჩნდება შტაბეშტილება, რომ ანუ ორივე მხარეს აქვს საკუთარი შეფასება, ამიტომ რა შეფასება ქონდა არბიტრაჟს, არის თუ არა საუბარი ხელშეკრულების შეწყვეტაზე და გაქვთ თუ არა ამის იურიდიული საფუძველი? Პირველ რიგში მინდა განვაცხადო ხაზგასმით, რომ პროცესი დასრულდა ჩვენ სასარგებლოდ. ყველა პრაქტიკულად ჩვენი მოთხოვნა დაკმაყოფილებული იყო არბიტრაჟის მიერ. რაც შეეხება ფრონტერას განცხადებებს, ისინი ამახინჯებენ სინამდვილეს და შორს არიან სინამდვილისგან. კონკრეტულად ხელშეკრულების შეწყვეტის შესაძლებლობასთან დაკავშირებით, აქაც ფრონტერა არასტორ ინფორმაციას ავრცელებს. ხელშეკრულების შეწყვეტა არ იყო ჩვენი სასარჩელო მოთხოვნა. ჩვენ არ ვითხოვდით არბიტრაჟში ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით რაიმე სახის გადაწყვეტილების მიღებას. საერთაშორისო არბიტრაჟმა გამოიტანა გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, ერთ-ერთი გადაწყვეტილება, რომ ფრონტენამ ჩაიდინა ხელშეკრულების არსებითი დარღვევა. რაც საფუძველი შეიძლება გახდეს ხელშეკრულების გადაწყვეტის, ხო? სამართლებრივად. ასეთი განცხადება, ასეთი შეფასება საარბიტრაჟო ტრიბუნალის მხრიდან ფრონტერასთან გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე არის სპეციალური მუხლი ამ ხელშეკრულებაში, იძლევა უფლებას, რომ შეწყვეტილი იყოს ხელშეკრულება, რა უფლებაც გამოყენებული იყო ქართული მხარის მხრიდან. კიდევ რა მოთხოვნები ქონდა გაზის და ნავთობის კორპორაციას, ანუ სასარჩელო მოთხოვნას გულისხმობ, რომ გავყვეთ ასე რაღაც პუნქტობრივად. ერთი ხელშეკრულების დარღვევის ნაწილი. ჩვენ შეიძლება ცოტა დიდხანს გაგრძელდეს პროცესი, მე ძალიან მოკლედ მივანიშნებ. როგორც გამიგია, ფრონტერა აცხადებს, რომ 14 პუნქტი იყო ჩამოყალიბებული ჩვენი მოთხოვნების. ნამდვილად ესია, თუმცა იურიდიული ტექნიკის მოთხოვნებიდან გამომდინარე ეს პუნქტები, რამდენიმე პუნქტი ეხებოდა ან გამომდინარეობდა ერთი და იგივე საკითხიდან. მაგალითად, ძირითადი მოთხოვნა, რის გამოც დაიწყო არბიტრაჟი და რაც ბოლო წერტილი გახდა, ბოლო წვეთი გახდა, სანამ მივიღებდით გადაწყვეტილებას ჩვენი უფლებების დასაცავად საერთაშორისო ინსტიტუციებისთვის მიმართვის დაუბაზე, ეს იყო სწორედ ტერიტორიის დაუბრუნებლობა. ანუ აშ კონტრაქტის აშკარა დარღვევა ფრონტერას მხრიდან. ამ მოთხოვნას ეხებოდა, ამ კონკრეტულ საკითხს ეხებოდა რამდენიმე მოთხოვნა. ჩვენ ვითხოვდით არბიტრაჟო ტრიბუნალისგან, რომ დაედგინა დარღვევა, რომ ეს დარღვევა ტერიტორიის დაუბრუნებლობასთან დაკავშირებით შეეფასებინა არსებით დარღვევად და რომ დაევალებინა ფრონტერასთვის ამ ტერიტორიის უშუალოდ დაბრუნება. და კომპანია დღეს ადარის, რომ ეს ტერიტორია დააბრუნოს. ამის შემდგომ როგორ შეიძლება განვითარდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ფრონტერას ერთ-ერთ განცხადებაში წერია, რომ ისინი მზად არიან საქმიანობის გაგრძელებისთვის სამართლებრივ რეჟიმში. თქვენ გაზის და ნავთობის კორპორაციის მხრიდან არის თუ არა და საქმის ჩვენ უნდა გამოვიდეთ შექმნილი ვითარებისგან. კომპანიამ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების საფუძველზე არ მხოლოდ ტერიტორია უნდა დააბრუნოს, არამედ გადაიხადოს გარკვეული საგადამხდელო ვალდებულებები არის მინერალური რესურსების სარგებლობის მოსაკრეფლის თანხის ანაზღაურება უნდა მოახდინოს, ასევე აგვინაზღაუროს პროცესთან დაკავშირებით გაწეული ხარჯები. ჯამში რამდენია? ფრონტერამ უნდა შეასრულოს ეს ნებაყოფლობით. მოდით ვისაუბროთ, რომ ჯამში დაახლოებით 6 მილიონ დოლარზე, ამერიკულ დოლარზე არის საუბარი. რაც შეეხება საკითხს საკონტრაქტო ტერიტორიაზე მოღვაწეობის გაგრძელების შესახებ, ესეც უკვე გადაწყვეტილია. სახელმწიფოს მხრიდან გაიგზავნა და კონტრაქტორს გადაეცა შეტყობინება ხელშეკრულების შეწყვეტის თაობაზე. შეწყვეტისთვის დადგენილი ვადის ამოწურვის თანავე კონტრაქტორი დაკარგავს უფლებებს სრულ საკონტრაქტო ფართობზე, რაც ნიშნავს რომ ამ თარიღის, ამ ვადის ამოწურვის შემდეგ ის ვეღარ გააგრძელებს საქმიანობას
არსებულ ფართობზე. კი ბატონო, ფრონტერას ასევე წერს განცხადებაში, რომ ისინიც მაყოფილნი არიან საარბიტრო სასამართლოს გადაწყვეტილებით, რომ თქვენი მხრიდან ვრცელდება სწორედ დამახინჯებულად ინფორმაცია, რომ ფრონტერამ თქვა ეს დავა წააგო ან რაღაც მათი ძირითადი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა, ამიტომ კმაყოფილება რა შეიძლება იყოს მეორე მხრივ კომპანიისა, იმიტომ რომ ესეც სამხრივად გასაგებია, რომ რაღაც ნაწილში გადაწყდა თქვენ სასარგებლოდ, მაგრამ იქ მაყოფილება რა არის ამ შემთხვევაში ფრონტერასი თქვენი შეფასებით? ჩვენ მეორე მხარესაც მოუსმენთ იმას. იცით რა, ფრონტერას ნაცვლად მე ვერ ვუღვაც უხებ ამ შეკითხვას. იმიტომ მათი მედიაც საქმეებს გავრცელებს კმაყოფილებას ამ შემთხვევაში. თუმცა ვერ გეტყვით, ეს ალბათ ფრონტერას უნდა მიმართოთ ამ კომენტარისთვის. თუმცა ცალსახად გეტყვით, რომ კორპორაცია და სააგენტო ძალიან კომფორტულად ვართ, თუ კი გავასაჯაროებთ ამ გადაწყვეტილებას და გასაჯაროების მოთხოვნით ჩვენ მიმართეთ ფრონტერას, რომელმაც ამ მოთხოვნაზე უარი გვიპასუხა და აქედან გამომდინარე თქვენც და მაყურებელმა შეიძლება იმსჯელოთ თქვენ გეგმავთ გასაჯაროებას მაყურებლებისათვის და დიახ, ჩვენ პირდაპირ მოვითხოვეთ ფრონტერასგან თანხმობა გასაჯაროებაზე. სამწუხაროდ ამ ნაწილში შეზღუდული ვართ, იმიტომ რომ იუნციტრალი საარბიტრაჟო წესების მიხედვით გადაწყვეტილების გასაჯაროება საჭიროებს მხარეების თანხმობას. ჩვენ მიმართეთ თანხმობისთვის და ამაზე მივიღეთ უარი. რაღაც არგუმენტებიდან გამომდინარე, მაგრამ შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, როდესაც ფრონტერამ უნდა დააბრუნოს 99% ტერიტორიის ჯერ და მერე შეწყვეტისთვის დადგენილი ვადის ამოწურვის შემდეგ მთლიანად კარგავს ამ ტერიტორიას, მე ვერ ხედავ რატო უნდა იწინააღმდეგებოდეს კომპანია გასაჯაროებას. აი რა მიზეზით, მე შეიძლება ვივარაუდო, მაგრამ არ გინდა. ხო, ნახოთ როგორ განვითარდება, შეიძლება თანხმობაც მიიღოთ, არც მაგაზია გამორიცხული არაფერი და ნახოთ მე ეს გადაწყვეტილება ჩვენს და საბოლოოდ რაღაც კითხვების ნაწილსაც რაც დარჩენილი იქნება მაგაზე პასუხი, მაგრამ კიდევ ერთი ინფორმაცია ფრონტერას მხრიდან განცხადების მიხედვით, რომ 30 მილიონ ლარზე მეტი გაიღო სამართლებრივ ასე ვთქვათ პროცედურებში გადასახადების სახით, გასამრჯელოდ მიიღო იურიდიულმა მხარემ. ეს ამდენად სიმართლეა საქართველოს ბიუჯეტიდან? საქართველოს ბიუჯეტიდან არაფერი არ მიუღია იურიდიული მომსახურების განმახორციელ კომპანიას. ეს პროცესი მთლიანად დაფინანსებული იყო ნავთობისა და გაზ კორპორაციის მიერ. ანუ ჩვენ 30 მილიონი იყო რეალურად დანაზღაურება? და მე ახლა ვერ გეტყვით, ვერ გადავიყვან კურსში, მაგრამ გადაწყვეტილების მიხედვით, არბიტრაჟო ტრიბუნალის გადაწყვეტილების მიხედვით, პრაქტიკულად 90% ამ თანხის ფრონტერამ უნდა დაგვიბრუნოს. ახლა დოლარში მე გითხარით 6 მილიონს, როდესაც რა ქვია, არც არბიტრაჟო ტრიბუნალმა გამოიტანა გადაწყვეტილება, რომლის მიხედვით დაახლოებით 6 მილიონი უნდა გადაგვიხადოს ფრონტერამ. ჩათვალეთ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ამ ხარჯების, ანუ პრაქტიკულად მთელი ხარჯები იქნება ანაზღაურებული, ანუ კომპენსირებული კორპორაციისთვის და მე კიდევ მინდა ერთ რამეს ხაზი გაუსვა. დიახ, მოკლედ ბატონო აჟადა უნდა დავასრულოთ. კი ბატონო, ეს განცხადებები ფრონტერას მხრიდან სხვა მიზანს ისახავს ალბათ უფრო ვიდრე კომპანია ცდილობს გადაწყვეტილების გასაჯაროებაზე უარის თქმით. ამ ფაქტების დამახინჯებით კომპანია ცდილობს დაფაროს თავისი საქციელი და წმინდა კომერციული დავა გადაიტანოს, გააპოლიტიზიროს ეს დავა და გამოიყენოს მართლაც ჩვენ განცხადებაში რაც არის აღწერილი, ზუსტად იმ მიზნებს ისახავს. სხვა მიზნებით მიაღწიოს საქართველოს მხრიდან დათხოვებებზე წასვლას. კი ბატონო, მადლობა. ვაჟახი და შელი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას ჩართვისთვის და ინფორმაციისთვის. ვასრულებ ჩვენ ამ გამოშვებას. საქმის კურსის ეთერი 17:40-ზე დაბრუნდება. წინგელი დღისამდე TV-ზე 14:00-ზე.